გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერის ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალური მომსახურების სამსახურის პროგრამები ითვალისწინებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დახმარებას. კახეთში გურჯაანი პირველი მუნიციპალიტეტი იყო, სადაც 7-დან 12 წლის აუტისტური სპექტრის მქონე პირებისთვის დაინერგა პროგრამა. უფრო დეტალურად თემაზე ვისაუბრებთ გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიის სოციალური სამსახურის ხელმძღვანელ სოფიო ქუმსიაშვილთან. გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. თავიდან დავიწყოთ საუბარი 0-დან 7 და 7-დან 12 წლამდე აუტისტური სპექტრის მქონე პირებზე. როგორც ვიცით, ეს სპექტრი 18 წლამდე გაიზარდა და კონკრეტულად რა პროგრამები შეიმუშავეთ მათ ხელშესაწყობად? დიახ, ამ თემაზე რომ ვისაუბროთ, ამიტომ უნდა განვიხილოთ სამედიცინო სოციალური რეაბილიტაციის პროგრამა, რომლის ერთ-ერთი კომპონენტი არის სწორედ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების დახმარება. კერძოდ, ჩვეულებრივ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვები არ არიან ყოველთვის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები, მაგრამ ისინი სპეციალური საჭიროების მქონე პირები არიან. ძალიან აქტიურად ჭირდებათ მან სხვადასხვა სერვისის მიწოდება, განმავითარებელი სარეაბილიტაციო სერვისების მიწოდება და სწორედ ამაში ჭირდებათ დახმარება, რომ უკეთესად მოხდეს მათი განვითარება და სოციალური რეაბილიტაცია, ასე სოციუმში ინტეგრაცია. აი სწორედ ამ მიზნით უკვე 6-7 წლის წინ ჩვენ დავნერგეთ აუტისტური სპექტრის ბავშვების თანადაფინანსება, რადგან სახელმწიფო პროგრამა მოიცავდა მხოლოდ 0-დან 3-დან 7 წლამდე ასაკის ბავშვებს და 7 წლის შემდეგ ბავშვები უკვე რჩებოდნენ აი ამ სერვისების გარეშე. აი ეს გახდა მიზეზი და მუნიციპალიტეტმა დანერგა სწორედ აი ეს პროგრამა. შემდეგში ჩვენ დავინახეთ, რომ არ იყო საკმარისი მხოლოდ 7-დან 12 წლამდე ასაკის ბავშვების ამ პროგრამაში ჩართვა და დღეს მდგომარეობით უკვე გვაქვს ჩვენ 0-დან 18 წლამდე ასაკის აუტისტური სპექტრის ბავშვების თანადაფინანსება შესაბამისი სერვისების ხელმისაწვდომობის გაზრდის. რას მოიცავს ეს თანადაფინანსება? ეს თანადაფინანსება თუ ბავშვი არის 0-დან 7 წლამდე და ჩართულია სახელმწიფო პროგრამაში, დაუფინანსება მას დამატებით კიდევ 4 ვიზიტი, ესე იგი სულ თვეში ექნება ამ ბავშვს 8 ვიზიტით სარგებლობის უფლება. თუ არ არის სახელმწიფო პროგრამაში ჩართული, მაშინ დაუფინანსებთ 8 ვიზიტს, იმისათვის რომ ბავშვს დროულად დაეწყოს ეს განმავითარებელი სერვისების მიწოდება, ხოლო როგორც მოგახსენეთ 7-დან 18 წლამდე ბავშვებს დავაფინანსებთ 12 ვიზიტით. ესე იგი, ბავშვი, რომელიც არის ამ დიაგნოზის, ამ აუტისტური სპექტრის აშლობის მქონე, დასკვნის მქონე ბავშვი, ყოველთვიურად მიიღებს 12 ვიზიტის თანადაფინანსებას. შესაძლებელია ეს იყოს ნაწილობრივ, როგორც სახელმწიფო პროგრამით უზრუნველყოფილი, ასევე მუნიციპალური პროგრამით უზრუნველყოფილი. ან სრულად 12 ვიზიტი უზრუნველყოფილი იყოს მუნიციპალიტეტის აი ამ პროგრამის ფარგლებში. აი ხშირად ბავშვებს აქვთ ხოლმე განვითარების დაყოვნება, ისინი არ არიან აუტისტური სპექტრის, მაგალითად არ შეუძლიათ მეტყველება, ამ მიმართულებითაც თუ აფინანსებთ თქვენ? დიახ. ჩვენ ვაფინანსებთ როგორც ადრეული განვითარების ეტაპების დაყოვნების მქონე ბავშვებს, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს სხვადასხვა დიაგნოზებით. ესეც შინაარსობრივად იგივენაირად ფინანსდება, ანუ სახელმწიფო პროგრამაში ჩართვამდე 8 ვიზიტს ვაფინანსებთ, ხოლო სახელმწიფო პროგრამის დაფინანსების შემდეგ უკვე ჩვენ ვიხსნით პასუხისგებლობას, იმიტომ რომ ვთვლით, რომ უკვე ასეთი ბავშვების განვითარებისათვის 8 ვიზიტი საკმარისია, რომელსაც აფინანსებს სახელმწიფო თავისი პროგრამების საშუალებით. ამ პროგრამით მოსარგებლისთვის აუცილებელი პირობა არის, რომ უნდა იყოს რეგისტრირებული გურჯაანის მუნიციპალიტეტში, ან დევნილი სტატუსის და სახელმწიფო მინდობით აღზრდაში მყოფი
გურჯაანის ტერიტორიაზე მუდმივად მცხოვრები ბავშვი. აი ასეთ პირობებში ჩვენ უკვე გავუწევთ დახმარებას აი ამ აღნიშნული ქვეპროგრამით. თქვენ აღნიშნეთ ასევე, რომ 12 წლის შემდეგ 18 წლამდე შეიმუშავეთ პროგრამა, იმიტომ რომ შემდგომ რა უნდა გაეკეთებინათ, რა სერვისი მიიღოთ, აღარ იცოდნენ ამ ადამიანებმა, რას ითვალისწინებს უკვე 12 წლიდან 18 წლამდე დახმარება. იცი დადასტურებულია რომ აუტისტური სპექტრის მქონე როგორც ბავშვებს ასევე მოზრდილებს მუდმივად ჭირდებათ რეაბილიტაციის ღონისძიებების ჩატარება, რადგან ჩვენ ორიენტირებულები ვართ უფრო ბავშვთა ასაკზე, სწორედ აი ამიტომ რომ არ დარჩეს ბავშვი 12 წლის შემდეგ დავუშვათ აი ამ სერვისების გარეშე ვაფინანსებთ. ეს არის როგორც მეტყველების თერაპევტის, ასევე ქცევის თერაპევტის ასევე სხვადასხვა სპეციალისტების მიერ მიწოდებული სერვისები, რომელიც ხელს უწყობს ამ ასაკის ბავშვების განვითარებას და მათ სოციალურ ინტეგრაციას. მე ახლა მინდა მოგახსენოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების და სპეციალური საჭიროებების მქონე ბავშვების დახმარებაზე. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროგრამა უკვე აღნიშნეთ, სამედიცინო სოციალური რეაბილიტაციის ქვეპროგრამა და ის მეორე ქვეპროგრამა, რომელსაც ქვია ტრანსპორტის უზრუნველყოფის თანადაფინანსების ქვეპროგრამა, ითვალისწინებს სწორედ სპეციალური საჭიროებების მქონე ბავშვების, ადრეული განვითარების ეტაპების დაყოვნების და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების ტრანსპორტის თანადაფინანსებას, არა მხოლოდ მათი ვინც მუნიციპალური პროგრამით სარგებლობს, არამედ სახელმწიფო პროგრამით მოსარგებლებს. თუ მუნიციპალურ პროგრამაში ჩართული ყავს მხოლოდ 58 ბავშვი, აი ამ ტრანსპორტის თანადაფინანსების ქვეპროგრამით მოსარგებლე ყავს 200 ბავშვი და მათ უფინანსდებათ ყოველთვიურად ტრანსპორტის ხარჯი იმისათვის, რომ ისინი მათთვის ხელმისაწვდომი გახდეს ის სერვისები, რომელიც მათი ჯანმრთელობისათვის და განვითარებისათვის არის ძალიან აუცილებელი და მნიშვნელოვანი. გვაქვს ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დახმარება, რომელიც გულისხმობს ასევე ბავშვების დახმარებას და ეს დახმარება მოიცავს ჰიგიენური საშუალებების თანადაფინანსებას და ასევე სპეციალური საჭიროების დამხმარე საშუალებებით უზრუნველყოფის თანადაფინანსებას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამედიცინო დახმარებისა და მედიკამენტების თანადაფინანსების ქვეპროგრამაშიც ასევე გათვალისწინებული იყოს ეს კატეგორია და მართლაც ყოველგვარი დავუშვათ თუნდაც სოციალურად დაუცველთა ერთიან ბაზაში რეგისტრაციის გარეშე, ანუ რომ ვიტყვით ქულების გარეშე, ყველა ბავშვი, რომელსაც აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტატუსი, დაფინანსდება როგორც სამედიცინო დახმარებით, ასევე მედიკამენტებითაც. აი მედიკამენტებით თანადაფინანსებაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვეხმარებით ეპილეფსიით დაავადებულ ბავშვებს და ასევე შაქრიანი დიაბეტით დაავადებული ბავშვებისთვის შევიძენთ უბრალოდ ვაფინანსებთ ჩხირებს, საანალიზო ჩხირებს, რომელიც არც ისე მცირე რაოდენობით ჭირდებათ ბავშვებს და ეს ძალიან დიდი ფინანსური ტვირთია ამ ოჯახებისთვის. ვცდილობთ, რომ სწორედ აი ამ საკითხში მივეხმაროთ და ეს ფინანსური ხელმისაწვდომობიც გაზრდის გზით გავზარდოთ სწორედ ხელმისაწვდომობა როგორც სამედიცინო სერვისებზე, ასევე მედიკამენტების შეძენაზე. დიახ. აი ამ ქვეპროგრამებზე რამდენი გაქვთ ბიუჯეტში გამოყოფილი? ბიუჯეტში მაგალითად ბავშვთა სამედიცინო სოციალური რეაბილიტაციის წლის განმავლობაში გამოყოფილია 100,000 ლარი და უკვე 6 თვეში 53 ბავშვზე გახარჯულია 52,000 ლარი. ასევე გათვალისწინებული არის ტრანსპორტის ხარჯის დაფინანსებაში 200,000 ლარი და მხოლოდ 6 თვეში უკვე გახარჯული არის 108,000 ლარი. ასევე ცალკე გამოყოფილი არა გვაქვს მედიკამენტების და სამედიცინო დაფინანსებაზე გახარჯული თანხა, მაგრამ წლის განმავლობაში ეპილეფსიით დაავადებული ბავშვებზე და შაქრიანი დიაბეტით დაავადებულ ბავშვებზე გამოყოფილია ლიმიტი 800 ლარი.
და 800 ლარის გახარჯვამდე შეუძლიათ მოგმართონ მოქალაქეებმა და დავაფინანსოთ შესაბამისი სერვისები. ასევე გათვალისწინებულია სამედიცინო დახმარებაზე შშმ ბავშვი სარგებლობს მის მიერ გადასახდელი თანხის 70%-ს ვაფინანსებთ, არაუმეტეს 1000 ლარის ოდენობით. მომავალი წლის ბიუჯეტში ხომ არ ფიქრობთ რაიმე ცვლილებას ამ მიმართულებით? ისეთ ჩვენ მუშაობთ უკვე მომავალი წლის ბიუჯეტზე და რა თქმა უნდა, კლავაც პრიორიტეტი იქნება ბავშვთა ასაკი და აუცილებლად იქედან გამომდინარე, რომ ყოველწლიურად უმჯობესდება ჩვენი პროგრამა, ვიმედოვნებ, გვაქვს გარკვეული ჩანაფიქრები, რომ გაუმჯობესდეს, რათა უფრო მეტი დახმარება მიიღოს მუნიციპალიტეტიდან, აი სწორედ აღნიშნულმა კატეგორიამ. ბავშვებზე ზრუნვა მუნიციპალიტეტის მერიის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. დიდი მადლობა, რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა, წარმატებას გისურვებთ. მადლობა მოწვევით.